ჩვენ მოახერხეთ რამდენიმე რაღაცის გაკეთება ბოლო წლებში განათლების სფეროში. პირველი, ჩვენ მოახერხეთ ის, რაც ძალიან დიდ პრობლემად რჩება პოსტსაბჭოთა სივრცეში, ეს არის კორუფცია განათლების სისტემაში. გადავლახეთ, გავწიეთ გვერდზე. Corruption can't be system of Nishna of the Rome. Ego Utanas Toroba, University of Chabarebis Kutrit, Ego Class of Gradatia, there's what a period are Sush. Sakartoshi, University of Chabareba, Teba, Samartinianovis Principes at Aputinabit. Meore that Chenshe Zelit, Chen David Red, Sasho Scholarship, and Ergo, Akali Technology. Chen were dated issue at Quakrebita, Mongoli, Cheregoshe, Ted Kokanot, Romans, Kana Hortilla. Tito computer, Tito laptop, Tito Bausch program. Trend what Mongolia tried to go with Gana Horsella program, Ramdenimi Atasi, English Service Massavis Motorvis, Damgorat, Ramdenimet Elta Chichemi were out to Retas Hutmets Listris, Motation Modernizatis program it, Otmosati, Procenti, Cheni Ahalgas Dobis, English Leba, English Surenoani, Etsodineba, English Suris, Etsodineba, Tanamedro, Informatis Ella. As Ganas Hoves Mat, Regionis, absolute Hola Quaker, the Sari Sakartosis, Sassi Totslo, Rochongamo with the Trillium Subject as Perodal, Unirga Technology Apps, the Esnition of Simasro, Ramden Mateuli Technology College, Technicum Ixneva Sakartos, Ixneva Technical University, American Lucatels, Patumshi, Esari Chem to Spira, the Chain President of Setetim Tauri Projecti. Batumis Technology University, Ahali Technology of Stanova Sakatosta, Cartel of Romeshets Libya, Mengoch, Walam Kalka Davinahet. Estran Dagonaka Gachiroba. Oriatas Rashi, Swadaswa, Manipulate Shedega, Tusep, Shaguit Club, Walam Imperial, the Sakatos, Walazmet Temkur Sabtre, Zagas Periodi, Rotalian Gachida, Yaragish, Eskilo Sakatos, Swista, Machine, Trenma Ingenieba, Sheknes, Cartuli. How it the moment as percent at Hobilitz Alboba share rebis. Sartinu system is Saprenia Paratebis, Chaushan Transportis, Quater Sabzola Mancanis, Anti Satango Yarabis. The maybe it's Rom Rota Yaras Labar Gala popular, but Chotis Rotalia Mishlova, Jerimis at Sukolas Daina Harom, Sakartulo Arsenal Kakra Lukidan, he has problem Moxil, Meorimis at Sudavina, Tamara Dawana, Gawasa, Gawati, Shakuzabia technology, Sarmob. Sakarto, Akla Tarmobs, business treat me nerves, business jetups. That was what technology from its Mogasin. Magalesa, who does at Rissimis, Chukagate, Chunguida. Chunguida, Sakartulo, Eros, Sentry. Technology is teleregionists at the Shumastabitak. Chuan Guindarum, Chuan will export your technology. Chuan David Habi, Tourismis, Associated Touristy, or it's a big of the President Yahla, or Momota Shuvala out of Tuka Hut Millionamde, Taos at Millionamde, Chuan David Habi Pinasul Transactsiebis, Salian Berry. Samanko da sva operacije vrteba ak, čo chtebit habi logistikis, infrastrukturis, pe portebi, energetikuli habi, nautom sadenebi, gaz sadenebi. Magam tavari čemi ambicija, rom Sakartvelo igos habi codnis, centri regionalu codnis, galvitarebis, realurat, am ak iknebodes iseti ram, da cari unikalure, anam hod čentvis am regionisvis, anam itsoplio maštabit. Ეს მხოლოდ შეიძლება დაეფუძნოს განათლებას და ინოვაციას. Ის რაც უნდა შეიქმნას მომავალში, ის დაეფუძნება იმ ხალხს, ვინც არის სოფლიოს მასშტაბით და საქართველოს მასშტაბით ახალი. Ის ვინც ახლა სწავლობს, ის ვინც ახლა დადის ამ ოლიმპიადებზე, ის ვინც ახლა მიდის პირველ კლასში და იღებს პირველ ლეპტოპს და სწავლობს პირველ უცხოენას. Ის ვინც დღეს არის ჩართული თავიდან ბოლომდე ნულიდან ცოდნის შეძენაში. Ის იზრდება სწორად იღებს სწორ ინფორმაციას, სწორ განათლებას, შანს თანასწორობას და ის არ არის დაკომპლექსებული სტერეოტიპებით და სხვადასხვა შეზღუდვებით. ამიტომ არის გამომგონებლების ოლიმპიადა, მათ შორის, რასაც შევაპირებთ, ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსთვის. Იმიტომ და ამიტომ არის თქვენი საქმე რომ დაამშოვა საქართველოსი. ამდენი ათეული ქვეყნიდან ჩამოვიდნენ ბავშვები იმისათვის, რომ ერთმანეთ შეეჯიბრონ ყველაზე კეთილშობილ ამაში, ახალი რამის მოგონებაში. Და საბოლოო ჯამში მე მგითხარით რომ ჩვენ დავიწყეთ ეს ყველაფერი იარაღით, მაგრამ იარაღი არის გრევის საშუალება. ან გრევისგან თავის დაცვის საშუალება. ჩვენ უნდა აღშენებლობის საშუალებები შევქმნათ. ჩვენ უნდა შევქმნათ ახალი განსაკუთრებული სამშენებლო ტექნოლოგიები. ჩვენ უნდა გავხსნათ ახალი გადაადგილების საშუალებები. ჩვენ უნდა შევქმნათ მედიცინაში ახალი გარღვევები, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენთან უნივერსიტეტებში სულ უფრო მეტი უცხოელი ჩამოდის სასწავლებლად, ესე იგი უნივერსიტეტების დონე იზრდება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია.
ჩვენ გვაქვს მაგალითად ახლა პროგრამები გასული აფრიკის ქვეყნებზე. ვიწყებთ პროგრამებს ლათინურ ამერიკასთან, ვიწყებთ პროგრამებს აზიურ ქვეყნებთან, ვიწყებთ რა თქმა უნდა პროგრამებს ჩვენ მეზობლებთან. ბათუმის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი გათვლილი იქნება თელ სამეზობლოზე. ჩვენ მუშაობთ ევროკავშირთან, რომ ბათუმში, ასევე ბათუმში შეიქმნას ევროპული კოლეჯი, სადაც ასევე მთელი რეგიონიდან, მათ შორის რუსეთიდან, უკრაინიდან, შუა აზიიდან, კავკასიის ქვეყნებიდან ისწავლიან სტუდენტები, აღმოსავლეთ ევროპიდან. ასე რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ საქართველო გახდეს განათლების, მეცნიერების, ინოვაციების რეგიონალური ცენტრი დასაწყისში და ჩვენ უკვე სხვა რაღაცეებში რეფორმების რეგიონალური ცენტრი ვართ და მომავალში ასევე გახდეს რეგიონალური სოფლიო ცენტრი ერთ-ერთი, როგორც დღეს არის მაგალითად იგივე სინგაპური. და ასევე რაც შეეხება ჩვენ განათლების სისტემას, რამდენიმე საკითხია, რაზეც ჩვენ იქ მუშაობთ. ერთ-ერთი საკითხი რაც არის, ჩვენ გვაქვს სახელმწიფო სექტორი. უბრალოდ ჩვენ გვაქვს ფასიანი 100% დაფინანსება გარანტის, დაწყობილი დაფინანსება არ არის, მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ თავიდან ეს არის სამართლიანობაზე დაფუძნებული. ადამიანი აბარებს და რასაც მიიღებს, იმის მიხედვით ფინანსდება. მაგრამ რა ხდება იმ შემთხვევაში, როცა ადამიანი პირველ წელს სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ აბარებს კარგად სახელმწიფო უნივერსიტეტში და შემდეგ სწავლობს, მაგრამ დღევანდელი სისტემით 4 წელი მაინც უხდება სწავლის გადასახადის გადახდა. ამიტომ მე მიმართავ რექტორებს უნივერსიტეტებს, შევიმუშავოთ პროგრამა სახელმწიფო უნივერსიტეტის ამ შემთხვევაში, კერძოდ ჩვენ იურისდიქცია ამ ხრივ არ აქვს, შევიმუშავოთ პროგრამა, რომ ის ახალგაზრდა, ვინც არის სახელმწიფო უნივერსიტეტებში, პირველ წელს ჩააბარებენ, მაგრამ გამოცდებს. შემდეგ განთავისუფლდნენ უკვე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმ ხალხს, ვინც შანსი უნდა მიცე. დღეს შანსი არ აქვს. მერიტოკრატია ნიშნავს იმას, თუ მაგარი ხარ, უნდა მიიღო დაფინანსება. თუ ისარ ახარ, მაშინ ვერ მიიღებ დაფინანსებას. მაგრამ ყველას აქვს შანსი, რომ იყოს მაგარი. ამიტომ ჩვენ უნდა შევმუშაოთ ეს სისტემა. მეორე, ჩვენ გვაქვს სტუდენტური ბარათების სისტემა, რომელიც მე დავავალე, რომ იყოს სიტყვაზე, საქართველოს კინიგზაზე თუ სხვა სიტყვაზე 50%-იანი დაკლება, ყველა სუპერმარკეტებში დაკლება, ციგნებზე დაკლება, სხვადასხვა, მათ შორის ზოგან ტრანსპორტზე უკვე აქვს სტუდენტებს, მაგრამ სადაც არ აქვს დაკლება კიდევ სხვადასხვა კერძო ბიზნესებში. სტუდენტური ბარათი ქართული, რომელიც იქნება ასევე სტუდენტისთვის ცხოვრების გადაადგილების საშუალება. ასევე სახელმწიფო გრანტების გასაფართოებელია და ამაზე მეტი დაფინანსება ასევე მოსაპოვებელია. ასევე ჩვენ გვჭირდება ბევრად უფრო მოქნილი სისტემა დაფინანსების, მეტი საშუალებები და ბევრად უფრო მეტი ხელშეწყობა სტუდენტებისთვის, რომ მათ ცხოვრება გავიაბდეს. ესეც ერთ-ერთი ჩვენი საპროგრამო მომენტი არის. მე მინდა გისურვოთ თქვენ წარმატება, თქვენ მაგარ საქმეში, მე წინა წლებში ისეთი გამოგონებები ვნახე, რომ ცოტა დავკომპლექსდი, ამიტომ პირდაპირ თქვენ გამოფენაზე არ მოვიდა, მოვიდი აქ სადაც უსაფრთხოა თქვენი ნახვა, იმიტომ რომ არაფერი აქ უფრო კარგად გძობ თავს, ვიდრე ხუმრობ, რა თქმა უნდა, ვიდრე თქვენ ძალიან საეჭობ და საშიშ მანქანებთან, რომელთა თქვენი აკეთებთ. მაგრამ მე მინდა გისურვოთ წარმატებები მკეთშობის სახეში. თქვენ იქნებით ბევრად უფრო მაგრები, ვიდრე ჩვენ. და ჩვენ ამით ვიქნებით ძალიან ბედნიერები. ერთ-ერთი სახელმწიფოს ლიდერმა, ერთ-ერთი ჩვენი მეზობლის, ერთ-ერთი კი არა, სოფლიოს ყველაზე ტერიტორიულად დიდი სახელმწიფოს ლიდერმა გამოაცხადა, რომ მათ მოწონთ ქართული რეფორმები, მაგრამ მათი გაკეთება არ შეუძლიათ. და მე ფიქრობ, ისინი ფიქრობენ, და ამას სხვადასხვა მიზეზე მოიყვანა, რატო არ შეუძლია მათ ქართული რეფორმების გატარება, ქვეყნის ზომა, რაოდენობა, რაღაც ისა და რამდენადაც ცდილობდა საქართველოს დაემცირებინა, ეთქვა რაღაცა პატარა გაურკვეველი ქვეყანა სადღაც, მით უფრო გამოდიოდა, რომ პირიქით საქართველოს შეძლო წარმოუდგენელ რაღაცა, მათ ეს არ შეუძლია. მათ იმიტომ კი არ ძალუც, რომ დიდები არიან. იმიტომ რომ ჯერ იქ არიან ჩარჩეილები, ელიტა პოლიტიკური. მენტალიტეტი არის ძველი. საქართველომ ეს შეძლო, იმიტომ რომ თლიანად გამოცვალა პოლიტიკური კლასის და ელიტის მენტალიტეტი. ამიტომ საქართველოს ყველა ვინც ეპოტინება ახლა ისე უკან ხელისუფლებაში მოსვლას, არანაირი შანსი არ აქვს. თელი მსოფლიოს ფული რო შეგროვდეს, თელი მსოფლიოს არ თლიანად იმ ქვეყნის ფული, რომელიც დაინტერესებულია მათ უკან მოსვლაში. და ყველაფერი რო გაკეთდეს, მაინც ისინი ვერ მოვლენ უკან. იმიტომ რომ საქართველოსი ფუნდამენტურად გამოიცვალა არამხოლოდ პოლიტიკურ კლასს, არამედ ზოგადად საზოგადოების განწყობა და საზოგადოების მიმართულება. ამიტომ ჩვენ ამ გაგებით აღარა ვართ პოსტსაბჭოთა ქვეყანა. ყველა ეს ხრიკი არის გათვლილი პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ხელის ფათურზე. საქართველო აღარ არის პოსტსაბჭოთა ქვეყანა. ჩვენ მარტო დესეთიდან კი არ გამოვედით როგორც ორგანიზაცია. ჩვენ გამოვედით პოსტსაბჭოთა კულტურული საგანმანათლებლო, მათ შორის სამეცნიერო, პოლიტიკური და სხვა მენტალური გავლენისგან. აი ეს არის მთავარი მიღწევა საქართველოსი. და ვინ არის დღეს მატარებელი კიდევ იმ ძველისა?
არის მატარებელი ის ხალხი, რომელიც ვერასოდეს ვერ მოიპოვებს საზოგადოების ხარდაჭერას, იმიტომ რომ ის ხალხი დონე ძალიან დაბალია იმისაც, რომ საზოგადოება მათ როდისმე ისე წაყვეს. აი ეს არის განსხვავება, რა შეძლო საქართველო. ამიტომ არის, რატო შეუძლია საქართველოს ამ წარმატებას დაშენდეს ამ საფუძველს, რომელიც ჩვენ შექმნით, ამ პრინციპულად ფნიანად ახალი სახელმწიფო აპარატი, ახალი მენტალობის. ყველაზე ჩქარი პროცედურები მსოფლიოში. Korupcis arkonit, ჩანაშაურის ძალიან დაბალი დონით. Ევროპის ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა, მსოფლიოს ყველაზე სწრაფი ბიუროკრატიული პროცედურები. Თუ ეს შესაძლებელი და აღმოჩნდა ძალიან მშრომელი ხალხი ასევე ქართველები. Ხო იყო კრეთეთი სტერეოტიპი, რომელსაც დამხრობლები სხვადასხვა ეპოქის ჩვენ გვინერგავდნენ, რომ ჩვენ ვართ უქნარა და არაფრის მაგრისი ხალხი. ძალიან მშრომელი ხალხი აღმოჩნდა. აი ამ ყველაფერს უნდა დაეფუძოს ის, რაც ვაპარაკობთ, რომ გავხდეთ რეგიონალური ცენტრი განათლების და განვითარების.